გამარჯობა გოგოებო და ბიჭებო. მოგესალმებით ყველას. დღეს ყოველგვარი შესავლის გარეშე დროის სიმცირის გამო პირდაპირ დავიწყებ გაშლას თემაც. ჯერჯერობით მე არ ვიცი, მაგრამ თქვენ უკვე სათაურზე თავისთავად მიხვდებით და გეცოდინებათ. Რა გავშალოთ ხო და ქალი ამომივარდა, ამომიხტა. Კარც ვკითხოთ პირდაპირ თემა. Gabrazebuli kali, rogor chans, khmlis dedopali, aba tema of of, zhan gabrazebuli. Tak, ak ukve bumerangis temas gavs. Khedav situatsias. Kalma romelmats vigatsastan an vigatseebtan ანგარიში გაასწორა, ასე ვიტყვი, და აი თითქოს გამართული ბრძოლის შემდეგ და უფრო მოგებული ომით შეიძლება დავარქვა ამას, ძალიან კმაყოფილი ისვენებს, მოვალეობა თითქოს შესრულებული აქვს, თავისი გეგმები, მიზნები მიღწეულია, მაგრამ ამას სარჩულად ედო წინ ძალიან სერიოზული გაბრაზება და აღშფოთება. Da, განკითხვის დღე, ოჯახის კარტი, აქ, ნუ, დიდი ალბათობით, ალბათ, გაშლა იქნება იმ ადამიანისთვის, ვის ოჯახშიც მწარედ ჩაერია ვიღაც, ან მის ოჯახის წევრზე შეიძლება ვიღაცა მიერიში მიიტანა, რაღაც არასწორი საქციელები გააკეთა. Aman გამოიწვია პიროვნების აღშფოთება, სამართლიანი შურის ძიებაც შეიძლება იყო და ეხლა უკვე შედეგების მოლოდინში, აი როცა შესრულებულია საქმე და უკვე შედეგებს ველოდებით. Არა აქვს მნიშვნელობა გოგოებისთვის იქნება თუ ბიჭებისთვის, უხა კონკრეტულად არ დავასახელებ. Სქეს უბრალოდ ადამიანი, რომელიც ძალიან აბობოქრდა და ყველას თავისი ადგილი მიუჩინა. Და მაშინ მოდით ესევე გავაგრძელებ, რა იყო ამ ყველაფრის წინა პირობა, რა მოხდა. Რამ გამოიწვია ესეთი აღშფოთება, რომ უფრო გასაგები იყოს, ვისთვის არის დღეს ეს გაშლა, ვისი ენერგია დაიჭირა ჩემა ჯადოქრების დასტამ, ამასაც მაგიური დასტა ქვია. Და რატომღაც აი მართლა ესეთი სპონტანურად გადავწყვიტე, რომ უცბად აი ესეთი გაშლა გამეკეთებინა, ცოტა დრო მქონდა და რაღაც მოვასწრო ჩაწერა მეთქი და დაუგეგმავი თემაც ეს იყო ზუსტად. Ну, беористვის ეს რა თქმა უნდა ბუმერანგი იქნება და იყო მოთხოვნები. Ნახოთ წინა პირობა. Ну, აქ დასრულებულ, აუცილებლად დასრულებულ ისტორიაზეა ლაპარაკი. Ეხება პირად ურთიერთობებს და ძალიან მცირე დოზით შეიძლება ვთქვა კიდევაც, რომ ვიღაცამ შეიძლება თქვენს საკუთარ შვილს, თქვენს პირმშოს აურია ცხოვრება. Დაუნგრია ცხოვრება თითქოს, აი ყველაფერი რო განულდა საერთოდ. ნამსხვრევებიც რო აღარ დარჩა იმ ურთიერთობიდან. Ვიზეც არის ლაპარაკი. Და ვიღაცამ ეს ყველაფერი, ну, რა თქმა უნდა, რაღაცა ესეთი манипуляციებით შეიძლება, შანტაჟით შეიძლება, ნახოთ როგორ მიაღწია იმას, რომ თქვენი საყვარელი ადამიანი, არ აქვს მნიშვნელობა, ვინ არის ეს საყვარელი ადამიანი, შეიძლება მტრად თუ არა, მტრად თუ არ მოეკიდეთ, აი ჩამოგაშურათ, დაგაშურათ საერთოდ და ისეთი დისტანცირება თითქოს აი უკან დასახევი გზებიც რო არ დარჩება ადამიანს. Ძალიან რთული იყო ეს განშორება, წასვლა იყო უმძიმესი, მაგრამ
როთქვა რო აქ ძალიან ისეთი ჩხუბი და თავპირის პრევა შეიძლება არ ყოფილა. შეიძლება ზოგი შემთხვევაში იყო კიდევაც, მაგრამ ვიღაცის საქციელმა თქვენ დაგაკარგვინათ საყვარელი ადამიანი. ნახოთ კიდე რანაირად როგორ რასაშუალებებით. აი დიდხას ნაბიჯ-ნაბიჯ თითქოს ის ადამიანი, ვინც თქვენ მტრობდათ, შინაური თუ გარეული, ძალიან დიდი ხნის მანძილზე ნელ-ნელა თითქოს შხამს აწვეთებდა იმ ადამიანს, ვისთანაც დაგაშორათ, ვისთანაც ურთიერთობა გაგიფუჭათ. დიდხანს გაგრძელებული ამბავია ეს, არ არის ერთი და ორი თვის ამბავი და ერთი კვირის და ორი კვირის, აქ მინიმუმ ერთი წელი მეტნაკლები ალბათობით, სადღაც ერთი წლის ფარგლებიდან შეგვიძლია ვივარაუდოთ, შეიძლება მეტიც იყოს ზოგისთვის, ზოგისთვის ცოტა ნაკლები, მაგრამ ერთი წელი საშუალოდ გრძელდებოდა ეს ყველაფერი. ზოგი შემთხვევაში შეიძლება ეს წლების განმავლობაში გრძელდებოდა და რაღაცა აი ძალიან პატარ-პატარა ნაბიჯებით თითქოს ამ ადამიანმა მიაღწია იმას, რომ თქვენსა და თქვენს საყვარელ ადამიანს შორის უფსკრული ჩადგა. მაინც რა გააკეთა ესეთი? აქ თითქოს უფრო ემოციებზია თამაში. ქურუმი ქალი რაკია მოვიდა საიდუმლოზეა ლაპარაკი. აქ შეიძლება არ იყოს ლაპარაკი იმაზე, რომ თქვენ თქვათ დიდი ხნის განმავლობაში ეს ამბავი იცოდით და ებრძოდით და ვერაფერს აკეთებდით ამის საწინააღმდეგოდ. დიდი ხანი ფარულად მიმდინარეობდა ეს ინტრიგები. თითქოს ეს ადამიანი ემოციებზე თამაშობდა, იმ ადამიანის ემოციებზე, ვისთანაც შეგიქმნათ პრობლემა და ვისთანაც დაგაშორათ. მაგრამ ქურუმ ქალს კიდე გავხსნი საიდუმლოზე რაკია ლაპარაკი. აქ მარტო ემოციებზე და ამ თამაშებზე არ არის ლაპარაკი. შეიძლება არ იყოს მარტო ამაზე ლაპარაკი და შეიძლება სხვა რაღაცებიც იყოს ჩართული. არა, ჩამოკარგებო აქ უკვე აი ამ ვარიანტში და აი ამ გაშვაში მაგია გამოურიცხოთ. არაფერი მაგიური манипуляციები არ ყოფილა, მაგრამ იყო სხვა სახის манипуляციები. აი თითქოს მიტყუება სავით ხდებოდა იმ ადამიანის, ნაბიჯ-ნაბიჯ, ნელ-ნელა, აი შეაჩვია თავი, უკაცრავად ის აზრები შეაჩვია, რაღაც აზრები ჩაუდო თავში, აი ენით გატენოას რასაც ვეძახით, რომ კოდალა რო უკაკუნებს, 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 ნელ-ნელა და ბოლო-ბოლო ჩავახომი მიზნამდე და იმ მატლს ამოათრევს ხის ფუღუროდან. აი რაღაც ეს ნელ-ნელა მაინც გააკეთა თავისი გასაკეთებელი, აი რის გაკეთებასაც ცდილობდა და ეს ადამიანი სამუდამოდ დაგაშორათ. მოდით ნახოთ, აბა ვინ არის ეს ადამიანი თქვენთვის სავარაუდოდ, ვისაც დაგაშორეს. ну საყვარელ ადამიანზია ლაპარაკი, ოჯახის წევრზია ლაპარაკი. ну იმდენად სხვადასხვა ენერგიების მატარებელი სამეფო კარის კარტია მოდის, რომ ალბათ რამოდენიმე ადამიანის ენერგეტიკა და სიტუაცია დავიჭირი. აქ მამანდილოსაზე შეიძლება იყოს ლაპარაკი, მამაკაცზე შეიძლება იყოს ლაპარაკი, მეუღლეზე შეიძლება იყოს ლაპარაკი და შვილზე შეიძლება, შვილი, ძმა, დედა, მამა, ვიღაც ჩაგიდგათ ესეთ ახლობელ ადამიანთან, თქვენსა და თქვენს ახლობელ ადამიანს შორის ჩადგა და თითქოს ეს პირველი შემთხვევა შეიძლება სულაც არისო და განმეორებადი სიტუაცია. ერთი პერიოდი თითქოს ყველაფერი ჩაწყნარდა, ყველაფერი
მიმდინარეობდა თქვენ ცხოვრებაში ისე როგორც უნდა იყოს წესით და კანონით, როგორც შეეფერება საყვარელ ადამიანებს, ოჯახის წევრებს, ახლობლებს, მეგობრებს, მაგრამ სიტუაცია განმეორდა ისევ იმ კონკრეტული ადამიანის დახმარებით. შეიძლება, ან შეიძლება მსგავსი სიტუაცია მანამდე ყოფილა ცხოვრებაში, თქვენ ცხოვრებაში და თქვენ ურთიერთობაში. აი დღეს რა ეტაპზეა თქვენი ურთიერთობა იმ თქვენთვის ძვირფას ადამიანთან? გაქვთ თუ არა რაიმე კავშირი საერთოდ და რა ხდება თქვენ ურთიერთობას შორის? ნახოთ, თქვენ შორის რა ხდება. Ну, არ ვიცი, ეს ჩემოკარგებო, თქვენ ხართ ესე გაბრაზებული თუ თქვენი ჩაფიქრებული ადამიანი, მაგრამ რომელიღაცა თქვენგანი ძალიან აგრესიულად არის გაწყობილი, მეორე კი პირიქით ძალიან მოთმინებით, ძალიან დიდი სიყვარულით. Ну, აქ არის ცალმხრივი ეს სიბრაზე, სიძულვილი, ჩხუბი და ეს ნეგატიური ემოციები არის მხოლოდ ერთი მხრიდან, ორივე მხრიდან ასე არ არის მდგომარეობა. თუ თქვენ ბობოქრობთ და ძალიან ბრაზობთ, ანუ გასაგებია, რომ თქვენი ჩაფიქრებული ადამიანი ესულაც არ არის თქვენს მიმართ ტრულად აგრესიულად გაწყობილი, და თუ თქვენ პირიქით გესმით, რომ თქვენსა და ამ ადამიანს შორის ვიღაცები ჩადგნენ რაღაც მანიპულაციებით, ესე იგი გამოდის, რომ ის ადამიანი ბრაზობს ძალიან ძალიან თქვენზე. დღეს თითქოს აი სამუშაო პროცესშია თქვენი ურთიერთობა, ანუ ყველაფერი არ არის დაკარგული, მიმდინარეობს ამაზე მუშაობა. მუშაობა კარგი გაგებით, რომ შეიძლება ვიღაცები ცდილობდნენ თქვენ შერიგებას, რომელიღაცა თქვენგანი ცდილობდეს მოაგვაროს სიტუაცია და გაარკვიოს ეს ყველაფერი, გაერკვეს ურთიერთობებში. Ну, აი ეს ბარიერი არ არის თქვენ შორის და რაც თავარია, კოშკით არ არის დანგრეული ეს ყველაფერი. Да, ნახოთ ახლა კითხვა. Модит машин ნახოთ რა პოზიციაშია დღეს ის თქვენი მტერი, რომელიც ჩადგა თქვენსა და ამ ადამიანს შორის. დღეს როგორ განწყობაზეა რა ხდება მის ცხოვრებაში? ო, აი როგორ ჩანს ამ ადამიანის ცხოვრებაში, კარგი არაფერი არ ხდება და ზუსტად აი ეს თავიდან რა კარტებიც ამოვიღე მინიშნების სახით, ოღონდ უბრალოდ მინდოდა იმის წაკითხვა, თემა რა ყოფილიყო და ვისთვის ყოფილიყო ეს გაშლა და პირდაპირ გავაგრძელე მერე. და აი ეს ძალიან მნიშვნელოვანი დეტალი, რომ თქვენ უკვე დაწყნარებული განცხრომით ზიხართ თქვენს კომფორტის ზონაში და ელოდებით ეს ბუმერანგი, რას მოუტანს ამას, რა დატრიალდება ამის თავზე, ან უკვე შედეგი მიგიღიათ კიდევაც ზოგიერთი თქვენგანისთვის. ეს არის post factum, ეს ინფორმაცია, რომ იმ ადამიანმა ძალიან მწარეთ ზღა იმ ყველაფრისთვის, რაც თქვენს და თქვენს ძვირფას ადამიანს შორის დაატრიალა. რა დაემართა? აბა ნახოთ, ან უახლოეს მომავალში დაემართება. ძალიან სწრაფად, ძალიან ჩქარა, ესე იგი ბუმერანგი, ანუ აი აქ ბუმერანგზეა ლაპარაკი, როგორც ხედავ. ძალიან ჩქარი ტემპით დაუყოვნებლად, აქ არის მომენტალურ კარმაზე ლაპარაკი, რომ დაუყოვნებლივ მოხდა სამყაროს მიერ ამ ადამიანის დასჯა. და იმდენად სწრაფი იყო ელვისებური ეს ყველაფერი, რომ შეიძლება გონზე მოსვლაც ვერ მოასწრო. და დარჩა ისევ ეს ხმლების შვიდიანი, ზუსტად ცნობილი ხმლების შვიდიანი, მე რომ არ მიყვარს. აი აქ ნახეთ ამ დასტაში როგორ არის დახატული, თავზე გადმოფარებული კაპიშონით, არც თვალები უჩანს, არც სახე, და დაბღუჯული აქ წიგნები, დანა, კალმები, რაღაცები, და იპარავს და თან ისე გარბის, რომ ზოგი წიგნი უვარდება კიდევაც. წიგნი არის ცოდნა, წიგნი არის სიბრძნე, ცოდნა ყველაფრის თავი და თავია, და ადამიანი იპარავს ყველაზე ძვირფას ალბათ, რაც არსებობს.
თქვენს საერთოდ ადამიანის ცხოვრებაში და დაკარგა ყველაზე ძვირფასი ძალიან მოულოდნელად, ძალიან მტკივნეულად მისთვის რაც იყო ძვირფასი ის და არ გამოურიცხავაქ რომ პიროვნებაზე იყოს კონკრეტულად ლაპარაკი ოჯახის წევრზე, ახლობელზე დაკარგა ეს ადამიანი. Ან დაკარგავს უახლოეს მომავალში. Კი, ჩემოკარგებო, ეს ძალიან სწრაფად მოხდება, ან უკვე მოხდა და თქვენ თუ ამის შესახებ ინფორმაცია არ გაქვთ ჯერჯერობით, მალე მიიღებთ ამ ინფორმაციას, მალე ყველაფერი გამოვა დღის სინათლეზე. Და სხვანაირად შეხედავთ უკვე ამ სიტუაციას, სხვანაირად დაინახავთ ამ ყველაფერს. Მაგრამ როგორ ჩანს იმ პიროვნებისთვის ჯერჯერობით კარი ჩაკეტილი გაქვთ. Ძალიან საინტერესო წამოვიდა ახლა გაშლა, საინტერესო ინფორმაცია. Თუ ეს პიროვნება, მე ვიზეც ვლაპარაკობ, ის ადამიანი, რომელმაც ამდენი ზიანი მოგაყენათ და ბუმერანგი მიიღოთ, არის თქვენი ნაცნობი, თქვენი ნათესავი, თქვენს წრეში ტრიალებს და გაქვთ რაიმე სახის ურთიერთობა ამ ადამიანთან, შეიძლება შეეცადოს კიდევაც თქვენ შორის ურთიერთობის აღდგენას, გამოსწორებას, მაგრამ თქვენ ამისთვის მზად არ ხართ და არც თვითონ იცის როგორ მოიქცეს და რანაირად მოგიდგეთ. Და თუ ეს ადამიანი, ეს თქვენი მტერი არ არის ადამიანების იმ ჯგუფში, რომლებსაც შეუძლიათ თქვენ გეკონტაქტონ და რაიმე სიახლოვე აქვთ თქვენთან, მაშინ გამოდის ეს არის ადამიანი, რომელთანაც ურთიერთობა გაგიფუჭდათ, რომელთანაც სერიოზული პრობლემები შეგექმნათ სხვის გამო და ეს ადამიანი ნამდვილად გამოუვალ მდგომარეობაშია, თითქოს ვერ ხედავს გამოსავალს, არ იცის როგორ მოგიდგეთ თქვენ, რანაირად გამოასწოროს სიტუაცია თქვენ შორის. ნახოთ, თქვენი ჩაფიქრებული ადამიანი აი ამ ყველაფერზე რას ფიქრობს დღევანდელ ვითარებაზე თქვენ შორის. Ну, раз фикрос, чему каргебо, натропс царсуში დაბრუნებას, ბავშვი ოცნება აქვს, თითქოს რომ ყველაფერი ეს სიზმარი იყოს, როგორც გაეღვიძოს და ყველაფერი თავის ადგილას დადგეს, როგორც ადრე იმ ბედნიერ დროს, როცა თქვენ შორის პრობლემები არისო. Და რატომღაც ამ ადამიანს ეჭვი აქვს, რომ ეს ყველაფერი მაგიის გარეში არ მომხდა, რამის ეჭვი აქვს, ფიქრობს, კი ნამდვილად ფიქრობს ამაზე, რომ რაღაც მაგიაზია ლაპარაკი და თუ რეალურად მაგიური ჩარევა, ნეგატიური ჩარევა არ ყოფილა თქვენს ურთიერთობაში, აი თვითონ ვერ გარკვეულა თავის საქციელში, რატომ დაუჯერა იმ ადამიანს, რატომ აყვა იმ ადამიანის მანიპულაციებს, რატომ უხდა ეს ყველაფერი, ამაში იქეკება და რაღაცა ზებუნებრივს არალოგიკურს ხედავს ამ ყველაფერში, ვერ გარკვეულა და თითქოს აი ეს როგორმაც თუნაო ეშმაკმაო, აი რაღაცა ესეთი აზრები მოზდის. Და სხვათა შორის ძალიან ესეთი ძალიან აქტიურად ეძებს ინფორმაციას, ვიღაცებს მიმართავს დახმარებისთვის, თითქოს იმედი აღარ აქვს რომ ძველებური ურთიერთობა აღდგება თქვენ შორის. არჩევანის გაკეთებაზე აქ ლაპარაკი, ცდილობს რაღაცა გადაწყვეტილება მიიღოს, გადაწყვეტილება იმ კუთხით, რომ თქვენთან მომავალი გზა შეარჩიოს.
Ai rana irat mogidget, saidan mogidget, rogori herhebit, rogori gzebit, muaher host arsulshi dabruneba. Da, scotașurus argamovric haurom, am coila prișe sahepe sa ubreba. Megobreps, ancaus tunda certi, ciuiani, mrceveli, visați în doba, da, scotașurus, ciuiani, mrceveps. Adzleus, te sa damiani urceus gamu vides am iluzie bidan gamu pxizldes, ragaț caristi sculeps nu dazdeus, am uxnas nu sculeps am istoriista, martuis sa da webs mokidos heli. Rom situația ze imokmedos, martur situația da ara ragața este gaurkoveli fikrebi da iluziebi rato moxta rogor moxta albat magia iqo chareuli da ase shemdeg. Kargit mashin bolo kitvats daavsvat. Uakhloes momovalshi tken da am adamian shoris tken chafikrebul adamian shoris sheizleba tu ara situatsia sart risi albatoba arsebobs ra sheizleba moxtes tken shoris uakhloes momovalshi. Nu, ჯერჯერობით რაიმე რეალური ცვლილება და რადიკალური ცვლილება არ იქნება უახლოეს მომავალში. Ну, უახლოესი მომავალი მაქსიმუმ ერთი თვე ავიღოთ. ჯერჯერობით არაფერი არ იქნება, იმიტომ რომ თითქოს სიტუაცია არ დალაგებულა ჯერ ვერ გარკვეულ ხართ. Შეიძლება თქვენ გაერკვიეთ თქვენს ემოციებში და ფიქრებში, მაგრამ ეს ადამიანი ვერ გარკვეულა თავის თავში. Აი ეს უახლოესი პერიოდი იქნება, აი გეგმების დაწყობის პერიოდი, გაანალიზების პერიოდი, აწონ-დაწონის პერიოდი ამ სიტუაციის, ზუსტად სასწორის პინაზე წონის ადამიანი დადებით და უარყოფით მომენტებს. Da, აი ეს ერთი თვე, უახლოესი ერთი თვე, ეს უახლოესი პერიოდი აი ამ ვითარებაში ჩაივლის და მომავალში უკვე მე ალბათ სხვა გაშლაში იპოვით პასუხს, ვიმეორებთ მსგავს თემებს და ალბათ გამოდის რომ ბუმერანგი შეგვიძლია ამ გაშლას დავარქვათ, რადგან თავიდანვე ბუმერანგი წამოიღო და ხედავთ რომ ის ადამიანი ისჯება და დასჯილიც არის, ზოგი პოსტფაქტუმ უყურებს ამ ყველაფერს. Მადლობა ყურადღებისთვის. Თამამად შეგიძლიათ მომწეროთ საინტერესო თემები. Შევეცდები ყველა სურვილი დავაკმაყოფილო მომავალ შეხვედრამდე.